მე მინდა რომ ჩემი ადვოკატმა კიდევ ერთხელ მიმართოს ბელგიის ხელისუფლებას დღესვე დაუყოვნებლივ მოხდეს ჩემი ოჯახის გამოყვანა დამეხმაროს ბელგიის ხელისუფლება. დღესვე დაუყოვნებლივ მე გუშინაც მინდოდა. Რამდენჯერ ვილაპარაკოთ მუქარა სანამ პასუხისგებლობის აღება მე ადვილია როცა ოჯახს გაგინადგურებენ როცა მეგობრებს გიწამებენ ციხეში. Та вис рат унда კიდე ჩემ მე სულ არ მაინტერესებს არც პოლიტიკა და არც პოლიტიკური მიზნებისათვის გამოყენება და შემოჭრა და ინტრიგები და კრიმინის მიმოწყობა რა ქვია სპექტაკლების სააკაშვილი ისედაც წავა და ისედაც გადადგება ახლა სარჩელ შეიტან თუ არ შეიტან პროცესი დაწყებულია და მივა ბოლომდე მაგრამ დღეს თავარია ოჯახი გადამირჩეს და მეგობრები გადამირჩნენ და მე თვითონ ჩავალ ქვეყანაში მე თვითონ ჩავბარდები სააკაშვილი თუ ძალიან უნდა ძალიან გთხოვთ უთარგმნეთ რომ ამაზე გამოხილოს ყურადღება ადვოკატმა რომ დღესვე მოხდეს დაუყოვნებლივ ოჯახის გამოყვანა და ზომების მიღება. Так ისე абсолютно კი გავაკეთეო განცხადება იმის გამო რომ მიმართავ საგარეო საქმეთა სამინისტროს ძალიან ესეთი კომპეტენტური პიროვნებების მიერო რომ სასწრაფოდ ყოფილიყო გაკეთებული განცხადება რომ აყვანილი ყოფილიყო კონტროლის ქვეშ ბედუკაძის ოჯახი ეს იყო უკვე გაკეთებული იმას რა ქვია გუშინ საგარეოში და რომ ჩვენ ვცდილობთ მე ასეთი პასუხი მაქვს საგარეოდანო რომ ესე იგი საფრანგეთის საელჩოს მეშვეობით რომელიც წარმოადგენს საქართველოს ბელგიის საელჩოს მას რა ქვია ინტერესებს იცავს ეს ყველაფერი ეს პროცესი უკვე დაწყებულია და რომ ეს იქნება დეკუვერ ანუ დაფარვა იქნება მიცვიო ბედუკაძის ოჯახის მე დაფაროს არა მე მაშინ მოგმართავ თქვენ ქართულ ტელევიზიებს რომ როგორც ეს სიუჟეტი გავაღავთ ეთერში მე დავიყო კონტაქტები ჩემს ოჯახს მივიდნენ ჯერ ოჯახთან და მიაცილონ საფრანგეთის საელჩოსთან მე აქვს რაღაც ჩემი კონტაქტები თბილისიდან და მე ვიცი რომ ჩემს წინააღმდეგ იქმნება პროვოკაციები. მე ვიცი რომ მე უნდა მიმაბან გარკვეულ პროცესებს. მე ვიცი რომ სააკაშვილის ბინძური ხერხები როგორია, ახლა აი ყველანაირად კი წავიდა თუ არ წავიდა, ახლა ეს ძალოფლები მაინც დარჩა დღეს საქართველოში. სტილოზო მიმაბან პოლიტიკურ პროცესს. ახლა აქ ვინ ხელს მოითფობს აი ამ ქართული ერის უბედურებაზე, მე არ ვიცი. ძალიან გთხოვთ. გაავრცელეთ რომ მივიდნენ მიაცილონ საფრანგეთის საელჩოს.